რა ვითარება თბილისის სავაჭრო ცენტრებში გაყიდვების მხრივ. თბილისის ცენტრალის დირექტორი ლევან ყარალაშვილი ტევესამთან აცხადებს, რომ აგვისტოს თვე სავაჭრო ცენტრისათვის მომგებიანია. მისი თქმით, ზაფხულში გაყიდვების გაზრდა ცენტრალში რკინიგზის სადგურის მდებარეობამ გამოიწვია. ამასთან განმარტავს, რომ ყოველდღიურად თბილისის ცენტრალს 25,000 ადამიანამდე სტუმრობს, რაც გაყიდვებზე მნიშვნელოვან გავლენას ახდენს. მიუხედავად ზაფხულის პერიოდისა, თბილისის ცენტრალში განთავსებული ობიექტების გაყიდვებზე, ასე ვთქვათ, კლებარ შეიმჩნევა. სექტემბრის პერიოდისთვის ფიქრობთ, რომ გაყიდვები სავარაუდოდ გაიზრდება სკოლის პერიოდთან დაკავშირებით, თუმცა ამ გაყიდვებთან დაკავშირებით მონაცემებს ჩვენ ვაგროვებთ პერიოდულად და ჯერ ბოლომდე შეგროვებული არ აქვს. თბილისი ცენტრალისგან განსხვავებით, შოპინგ აქსისის გაყიდვები შემცირებულია. შოპინგ აქსისის წარმომადგენელი ტევესამთან აცხადებს, რომ გაყიდვების შემცირება ზაფხულის სეზონმა განაპირობა. აქსის შოპინგში განთავსებული მაღაზია პრენატალის დირექტორი მანანა ქუთელია ტევესამთან აცხადებს, რომ ზაფხულის სეზონზე გაყიდვების უმნიშვნელო შემცირება იგრძნობა, თუმცა სექტემბერში ახალ კოლექციასთან ერთად ყიდველის რაოდენობის გაზრდას აცელებენ. ამ ეტაპისთვის თუ გავითვალისწინებთ, რომ უკვე ქალაქიდან ბევრი ხალხი გასული არის, ფასტაკლების გამო ალბათ ძალიან ბევრი უფრო ბევრია, ვიდრე შეიძლება ველოდებოდეთ გაყიდვები. ტევესამის სხვა სავაჭრო ცენტრებში არსებული ვითარების შესახებაც გიამბობთ.